მოგი სამბები ყველას მეგობრებო. ვბრუნდები Minecraft-ის მორიგი ეპიზოდით და ეს არ გიგონოთ რაიმე სახის ანიმაცია ან რაღაცა. აი ესეთი Minecraft-ის გავლა მოგვიწევს ახლა ჩვენ დღევანდელ ეპიზოდში. ნახეთ ბიჭო რა გრაფიკები აიმენა. ახო, აქ ერთი ტიპი მემალებოდა რა, სანამ ვიდეოს გადაღებას დავიწყებდი, მე მგონი მისატკავებდა და. სად წავიდა ნეტა? ხო, ნუ არ აქვს ახლა იმდენად მნიშვნელობა, მთავარი არის რომ დაღამებამდე მივაღწიოთ ჩვენ ერთ-ერთ სოფელში, სადაც უნდა ვიბავნოთ პოპი პლეი ტაიმი. და ხო, ნუ მოკლედ ორ მაგალითად განსაკუთრებული არის ეს ვიდეო. ერთი იქნა გამომდინარე რომ კარგახანი არ გადამიღია Minecraft-ზე, არანაირი ეპიზოდი და მეორე ის რომ ჩემივე გაკეთებული მოდის გატესტვა მომიწევს დღევანდელ ვიდეოში და გაჩვენებთ თქვენს, ნუ მოდი აქ. აღარ მინდა ყოფნა, ცოტა უფრო სწრაფად გადავალ. რა ცურე რა. აი ესე. წავედით. და ხო, აქ რა ხდება ახლა? დავრუნოთ ესე ჩვეულებრივ მენიუში. გამოვაჩინოთ ჩვენი ინვენტარი და რაღაცები და აქ რადო გავიჭედე? რაღაცამ გამჭედა. და ხო, აქ რა ხდება აბა? ბიჭო ესენი როგორ ლაპლაპებს, რასაც ქვია. აკრებია. ვა. ესენი ნახეთ, აქ რა ხდება. აი ესენი რებია, ნაღდა არ ვიცი, მაგრამ ეს ვიცი რაში უნდა გამოვიყენო. აჰა. ამოვალაგეთ ყველაფერი, მაგრამ ეს რაში გამოიყენე? უნდა ვჭამო თუ რა პონტია? არა, რა უნდა ვჭამო, კაცო. გადავყაროთ, არ ვიცი როგორ უნდა გამოვიყენო, ამიტომ არ მინდა. და ხო, პოპი პლეი ტაიმი ყავთ, ძალიან დიდი ხანია დატყვეული ერთ-ერთ სოფელში რა, ხო და როგორც იქნა ამდენი ხნის ციების შემდეგ მივაგენი ამ დასახლებას, ძალიან პატარა დასახლება არის და ასევე მისი მცველი წავთ რა, ხო და მაინტერესებს ახლა როგორი იქნება ეგ ყველაფერი Minecraft-ში. მოდი ესენი გამოვიყენოთ ბარემ და ამასაც როგორი სარკის ეფექტი აქვს დააგვირდით. აი მენა სარკეს ავით არის ყველაფერი ჩანს თვითონ ამ თვალში რა, მარჯვენა მხარეს დააგვირდით. სარკე, აი მენა მთელი Minecraft-ი. მოდი ესე ჩევჭამოთ ახლა და წავედით. და ხო, ნუ ეს პოპი პლეი ტაიმი უნდა ვიპოვნო, გამოვიხსნა იქიდან და ვნახოთ როგორი სიტუაცია იქნება რა, ჩემი მტერი იქნება თუ ჩემიანი გახდება. მე მგონი უნდა გადავიდე აი მყინვარ მწვერზე რა, რომელიღაც აზიდა. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს, ნუ თუ არ მეშლება. აი ქვემო ჩამოვიდეთ. და ხო, აქედან რომ მექნება მეგობრებო თქვენთან თხოვნა, რომ თუ გინდათ რომ გავაგრძელო Minecraft-ის ეპიზოდების გადაღება, რა თქმა უნდა ესეთი კარგი ხარისხი, დალაიქით აუცილებლად ეს ეპიზოდი არ გაატაროთ ისე და ჩემი არხიც გამოიწერეთ, თუ არ გაქვთ გამოწერილი ამ ვიდეოს ქვემოთ იქნება წითელი subscribe-ი ან გამოწერის ლაიკი და მაგას მიაჭირეთ. აქ როგორი ამბავი აბა? ხო, ნუ ზემოთ როგორ ავიდე, ხო ბლოკები არა მაქვს საერთოდ. კაი, მოდი დავჭერათ ახლა რამდენიმე ხე და გავიღოლოთ. არა, ნუ პრინციპში ეს ენდერის თვალი მაქვს 4 წალი და მე ვს რატო ვჭრი. არა, კაი, ნუ ჯანდავას ეგდოს რა. აი ესე. სა დავიდეთ ახლა? აი, ვაფშე ზემოთ რო გადავიდეთ არა? კიდე რამ ჩამოვარდი. აქ უკვე ბლოკები გამოვიყენოთ. აჰა. აქაც ამოვედით. და ეგე ჩენი ბლოკები დაგვიმთავრდა. ბლოკები აღარ აქვს. კაი, შემდეგ საით აბა. გავიჭედე. აი ხა საით უნდა წავიდე, ნაღდა დავიცი. ბიჭო, რა მხელა ტერიტორია არის, მაგრამ იქ ხო არა შემთხვევით რაღაც სოფელი? იმიტომ რომ აქ აშკარად არაფერი არ არის და მეტი აი ესეთი და მეტი რავი ნაღბად არ იქნება რა სხვა ადგილებზე და წავედით. აი იქით უნდა გადავიდე ახლა, მაგრამ ენდერის თვალს მე აქ ვერ გამოვიყენებ, იმიტომ რომ მაგრად დამერხევა. ამიტომ აი ესე მომიწევს მენელა ჩაბობღება ქვემოთ. აჰა, ჩამოვიდი. აი ხო რა იყოთ.
გაგიზნენ იმენა ყვავები. მაგრამ მაინ ინტერესებს აი როგორი იქნება რა ეს პოპი, ოღონ თვითონ ეს პოპი არ არის. აა ის არ რა ქვია. ხუ გირო არის თუ ჰაგი თუ რაც ქვია მოკლედ. ლურჯი რა, მანიაკი თო ჯინაი ეგ არის. აქ სააღაცა რა, მისი საფლავი არის და უნდა ვიპონო. ანუ ჩათვალეს რო კი არა და მოატყუეს ადამიანები რო ვითომ მკვდარიაო რა, არა და ცოცხალი არის და უბრალოდ სააღაცა აქვთ მისი სამარხი გაკეთებული. ეგ სამარხი უნდა ვიპანოთ ეხა ჩვენ. აი ბიჭო სადა მოვედი ნახეთ უკვე. რა ვიღარ მოვედი. აი ეს არის. ვიპოვე. და თუ არ მეშლება ის უნდა იყოს მისი სასაფლაო რა თუ ეგეთი რაღაცა. აი სავარაუდოდ კიდე დატყვევული არის მისი მცველი. აი ესეთი ამბავია რა. თურმე სატყუფილა ამათი პატარა დასახლება ნახით. მარა აი ხელა ადგილის გადავლა მომიწევს ახლა მე. სავარაუდოდ დაღამდება რა სანამ მე იქ ჩავალ და ჩავაღწევ. მაგრად დაბნელდება. წყალი მაინც იყოს სადმე უცებ ჩავიდოდი. კაი, ენდერისვალი ერთი ძალი აქ გლიჯოთ. ჩავიდეთ აი ესე ფრთხილად. ეგ არის. აქ უკვე უნდა ჩავარდე ხო, სხვა გამოსავალი არ არის რა. აი ესე. ცოტა დამაკლდა. ეგ არაფერი, ეს კიდე ტელეპორტის ქვები, ავი თუ გახსოვთ ჩემი გადარჩენის ეპიზოდებიდან ეს ტელეპორტის ქვები დამიკომენტარეთ ამ ვიდეოს ქვემოთ. ესე ჩავჯამდა ხო, ანუ სავარაუდოდ დაღამდება და ეს ვინ არის? ჰერო ბრაინი გაიჩიტა. ანუ ის ქანდაკება რა. ისაკ პლარის ეფექტი არა გვაქვს, აი უკან რო დაიპუროს რაღაცები და ამას რო უყურებდნენ. მინდონი ეგეთი ეფექტი აქ არ არის ხო? არა. რომ მოტე ხო რა მოხდება? არც არაფერი. ქანდაკება ავიღე და სადაც მინდა იქ დავდგავ. ნუ მოკლედ დაღამდა. ცან დაღამდა ბიჭო ეს რა ცამბნილა. მოიცა ერთი ძამი აქ. ესიც ქანდაკება ვითომ? იმედი ვიქონიოთ რომ ქანდაკება. აი ხა დამერხა. აი სიბნელე არ მინდოდა რა ყველაზე მეტად. აი რა გაიწობა. მომიწევს რომ აი სიბნელე შევიდე იქამდე. სად გადავაგდე ხა ის თვალი? აჰა, კიდე გაიქნა რაღაცა მაინც ჩანს ხა. თვარი ანათებს ჯიგრულად. ამოვიდეთ. როგორც იქნა მოვედი აქამდე. ეს რა ბიჭო? ეს პეპელა არის ხა ვითომ? აა, ნუ როგორცაა სკილა და ჩემთან მოვიდა არეშინია. მოდი არ მოკლათ. და დავათვალიეროთ ხა. ამათი სახლები სად მოვედით ერთი? ესეთ ადგილას. ოხ. აი ესენი ვაფშე დამავიწყდა რა, ღამით რო გამოვიდოდნენ. თან რამდენი არიან ნახეთ? აგერ კიდე ერთი. გაყარეს იმენა ყველაფერი. აი მოიცათ ეხა. ეს კატა მაინც იყოს ჩემთან ერთად. სტაროვა. აქ ვინ არის აბა? აა. ბაღნები არიან აქ. აი დავტოვოთ ესენი აქ და აუ ეს ეს ვიღან არის? ვინ არის ეს შეშლილი კაცი? აუ ეს სოფლის ახალი მცველია თუ რა თემა ბიჭო? აუ რა დამაკლო? აი ესენი რა ეფშვებიან კიდე? ვაი მე ბიჭო, მაგარი დარხეული მაქვს ენგონი. მოკვდი რა. სანს უდრეში ვარ. აი ის არ არის აქ სადმე გოლემი? მოვიდეს. აი ნუ ესენი ერთმანეთს დაცხებენ ახლა და ჩვენ იქამდე სხვა რამე გავაკეთოთ. აჰა, ის კიდე მე მომადგა ნახე. ეს რა ხა ბიჭო? ვაი მე ჩემი.
Sadar, ja, was ist Hai, sari sa sa plau. Popi sa sa plau, vibonet. Ai, se ni dau alago tak, čirat na vide racevi. Ai, se ti ambao, ja nahet. Aha. Da ho, nu se ni emeralde bia, ara, ara. Emeralde bia, ara. Daimonde bia. Utse vragaca. Emeralde bia, megona, vara. Rogori. Zinuari, ja, ola, peri nahet, čigniti. Aha. Du sollst auf Lau wie bonnet. Da kam der Moi, Trogozigna. Da, Romeli hat genug da Moi, Sauro, der ist im Doro. Es ist Anna, der ist Ratz, der ganz gut trägt da. Rari, aber schick nicht. Chance, ja, Rari, so zahle, ja. Kitzemau, so zahle, ja. Popi wie bonnet, schick nicht. So zahlia, bitch, wag da auch drüber, wie du brauchst. Wie Thomas ist applaudiert, oder? Aber die Patti Maria Chole Brivira. Aki kommt zu Eli Mara, ist zu Eli Akagarari. Ist sie nicht so zahlien, aber? Es Diamond ist Chori. Ist das Golia Tiro, wo Akagarari, ha? Au, wie ne, wie mir traue, ich hoffe, wer da war, muss man. Chori, medam deels. Ai, tau, da man nebet, ra. Au, magar zu dreschi, wa. Dunda da uit zin, wa, ra, zon da gawa geto magram. Chora, azri, ara, ma, izu er da uit zin, bim, da, ra. Garche, muarian, zombie, bida, ra, ce, bida. Ai, ca, echa. Danda was, aha, schemo di da, mogo di. Sva varianti arda mi tova. Aha, echa, es debili zombi movi da gide. Ak, rachte va. Movi sam li ucep. Aj, raga cuna movi pikro. Es cuna schemo uša sva vara odut. Danda modi ar schemo ušati. Da prosa gavi cetra. Au, rada mače da isari, raga cva mirtka oseha. Ja, zwei Mirt rausgekommen. Ein Mutant-Skeleton, ja, noch jetzt? Alter, die Litun da mal wieder, ich so. Was ist erlebt? Ja, gad mal mit ihm so viel dann, mit eurer Poppy, ich gucke, agar ich oder Turme, sad gad mal so lang, noch jetzt. Sau, edit. Ah, ich sadari, noch jetzt. Da, Rogoritzin ist. Da, utschot, aber er, Theorie, da, agar, oder, noch du rast, ja, usmara. Ach, mehr Rogora wieder. Ana ist wapsche rogura wieder, akande. Chamo, ra? Bicho, rogur mi wieder, echa, ikande. Ay, nu, vlogge bit gadawa. Aha. Popi, she chatelacho. O, diaba. Engo ni armer, chis. Wow, engo ni armer, chis. Ale, chemze. Di arim, engo ni daži. Mar roga da war desi, ha? War mogu deba. Wach, bicho. Da martga. Mar ich hara schweba. Sio scheme schwa. Ara mogu ni esi marti odro scheme scha sara. Meyar da wane bebe chata aus. Ha, ra schwe bijima. Amo zemo techa. Ran da iri ragatsa, ekhob vapshe agarapers agarchveba. Ara, bicho, rogor archveba. Megoni momdevs. Tara strafia, chemi. Gaigetsi Stevi. Mara HP ara, megoni amas didi da. Ro davaqaro, ekha dashe. Sheileva ro mougo ara. Kide ro momdevs imena gijia tebi. Ha, modieba. Ert nach Hewari HP Magdeba, am Isdart muss gar mal zusammen, bis wir raus. Bicho, oi Zeicha. Egrit Sargoz, schön. Zahn Magrad Damaglo. Au, es riss ich mir wie alle, geh die Geige, ich erschien.
Mal gerade da mir chiva ich. Racht heba, bicho. Racht sa dam de usmen gon, ey, tu. Racht sa bi dam de ven. Arvi usmen gon dam tsheb lama, na racht sa gitka agita. Es unda mogu des. Popi unda mogu de, popi unda mogu de, moi tsert. Ara. Ar gamovida. Ai, seti ambavia. Gamzira, ra, popim rogur sachet. Nu iseti abjari tsan konda ekha me ragas tqavis transmeli metsoda. Jogs urtqavdi ertsa ra, unda mekna magiti. Ai isi yaragbi robnobis ikamde davkarge, imit kide ragatsas vizavdi mara. Nu ar gamovida ra. Ახო, ნუ მოგლეთ, პრინციპში აქედან დაგემშვიდობებით, მეგობრებო, უკვე იმედია რომ მოგეწონათ ეს Minecraft-ის ახალი ეპიზოდი, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში არ დამიდევს არხზე. Ну да, რა ვიცი, თუ ეგრე არის, ძალაიქით აუცილებლად რო უფრო ხშირად გადავიღო Minecraft-ზე ვიდეოები, გამოიწეროთ ჩემი არხი, თუ არ გაქვთ გამოწვეული, ჯერ კიდევ გააქტიურეთ ზარისღილაკებით, რომ იყოთ პირველები ახალდადებულ ეპიზოდებზე და დააკომენტარეთ თქვენი აზრი დღევანდელ ვიდეოსთან დაკავშირებით. Როგორ მოგეწონათ? ესე რეებია. აა, რეები დავკარგე, მაგას მეუბნება? ხო, აი, რეები დავკარგე რა. სანამ მოგუდებოდი. რეები მქონდა უფროსად რა. აი ეს ყველაფერი. ტყავის დასაცმელი და რაღაცები მქონდა, აი ესენი. და მოგიდო წავაგე. მოკლედ, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.